სამშვიდობის აძვირფას ტელემაყურებლებს, მოგესალმებით. ეს გადაცემა სტუმრად ბესო ჩუბინიძესთან, ტელეკომპანია ვარსკვლავები. Და ჩემი დაანონსებული სტუმარი ადამიანი, რომელსაც მე როგორც წარგედგინეთ, უკვე ძალიან დიდი ხანია ვიცნობ. ვიცნობ არა მხოლოდ იმ დღიდან, რა დღიდანაც მე და მან ერთმანეთი ფიზიკურად გავიცანით, არამედ ვიცნობ იმ დღიდან, როცა მე შეგნებულად ქართული მუსიკის მოსმენა, შეფასება და დაფასება დავიწყე. ეს იყო ძალიან დიდი ხნის წინ. ახლა 46 წლის ვარ და შემიძლია ძალიან თამამად ვთქვა, და რამდენთანაც დაუჯერულად არ უნდა მოგეჩვენოთ, 40 წლის წინ დაიწყო ეს ყველაფერი. კი ბატონო, 6 წლის ვიყავი მაშინ. მოკლედ, რა მინდა გითხრათ. მრავალმხრივი ნიჭის ადამიანები საზოგადოებაში ძალიან ბევრი ყავს, მაგრამ მათ შორის არიან გამორჩეულები, რომლებიც სიტყვა მრავალმხრივი არის რაღაც პირობითი სიტყვა, ხო, ორზე მეტი უკვე ბევრს ნიშნავს. ამ ადამიანს ორზე და კიდე ორჯერ ორზე მეტი, მოდი ასე ვთქვათ, პროფესია არა, მაგრამ შეთავსებული პროფესიები აქვს. ის არის უნიჭერესი კომპოზიტორი, ის არის უნიჭერესი მხატვარი და ასე შემდეგ. ამას პერიოდულად მე ჩვენ ვისაუბრებთ ჩვენი გადაცემის დღევანდელი მსვლელობის მანძილზე. მიხარია, რომ მე მასთან ერთად სცენაზე დადგომის საშუალებაც მომეცა. თუ რატომ, როდის, რა მიზეზით და რა ამბის გამო, ამას მოგიყვებით. ისიც მიხარია, რომ ის ადამიანი მე მეგობრად მთვლის დღეს. მე რო ვთვლი, იმიტომ რომ ზის დღეს ჩემს გვერდით. ვინ ზის დღეს ჩემს გვერდით? კი ბატონო. დღეს ნუგზარ ერგემლიძეა ჩემი სტუმარი და საღამოშვიდობისა ნუგზარ. გამარჯობებით. როგორ გიკითხო? მადლობა, მადლობა. ეს ჩვენი პირველი შეხვედრა არ არის და იმედი მაქვს არც უკანასკნელი. რა თქმა უნდა. ჯანმრთელობის ამბავში როგორ ხარ? არა გვეშავს ჯერჯერობით. კარგად უნდა ვიყოთ, კარგად. თუ ეშმაგსოთ. ო, როგორც სამჯერ და გაგონა. სამ, ისე გჯერა ეგეთი რაღაცები, საი ჩვენ. არის რაღაცები რა. მითოლოგიურ ზღაპრებს. ბებია ჩემა იცოდა ხოლმე ესეთები, რომ მარჯვენა ფეხით გადი. ფული კარებში არ გამოართვა. ფარეს ის დაანახე რა ქვია საფული. ო, აუცილებლად ხო. შეიძლება იყოს რეალობასთან ეგ ხო რაღაცნაირად ახლოს. აი მაგალითად დედა ჩემა მეთხა, მე 4 კლასელი ვიყავი, მივდივართ ბათუმში ქუჩაში. ახალი მთვარია და დაანახეო ესაო ფურდ ფული და ქაღალდისთან ყველა ვარიანტი. ქაღა არა, ფურდა ფული დავანახე, ქაღალდის არ მქონდა. დავანახე და 2-3 ნაბიჯი მაშინ ეს პასტა, ხო იცი, საწერი პასტა იყო, შედევრი რაღაცა და 4-იანი არ ვიპოვე, 4-იანი და აა 4 ფერი რო ქონდა. მე ვინც არის ძრასნიშნავს ეს. რო წავიღე სკოლაში და ეხა რო iPhone 12 მეგატანინა. რაღაცა მათხოვე და ჩემო მანახე. ჩემო პასტა მოიარა მთელი კლასი. ძირფას ტელემაყურება ვიზაც არ გახსოვთ ეხა ახალთაობა შეიძლება. 4-1-ში ასე ნიშნავდა, იმიტომ რომ 4 ფერის პასტა იყო. აუ მე 32-იანი. კი კაცო, არ გამასტერები გამოვიდა. მე სასაცილო ხო, ნუ ეს ვითარდება ახლა ტექნიკა და ახლა უკვე პასტა არავის აღარ ჭირდება, ჩემო ნუგზარ და კომპიუტერზეა ყველა გადასული. სოციალურის არ მოგიყვებით ახლა იმას, რომ ნუგზარი ბათუმელია, იცით ეს ყველაფერი და მე უბრალოდ მინდა ძალიან მეგობრული და ისეთი საუბრები გქონდეს ახლობრივი. უახლოეს დღეებში სოციალურის ახალ ამბავს ვიტყვი, საზოგადოებას მინდა უთხრა, რომ იწყება მორიგი, ასე ვთქვა, ტურნე. დავარქვათ ამას საზამთრო ტურნე. წინასახალწო ტურნე იქნება და ძალიან ბევრი ადამიანის გახარება გვიწევს ამჯერად ზუგდიდში, მესტიაში, ოზურგეთში, ბათუმში, გორში და ტყიბულში. ხო, აი ეს 6 ქალაქი, რომელიც საქართველოს კულტურის სამინისტრომ, მადლობა რა თქმა უნდა კულტურის სამინისტროს იმისთვის, რომ აი ეს ადამიანები აი აქ ეს ორი ჯუჯა და მეგობრები, ხო, ამ პროექტით, ხო, იმიტომ რომ ნუგზარი გახდა კვაშალი 70 წლის და ბატონი ჩვენი ვახტანგი გახდა 80 წლის და აი მათი საიუბილეო საღამოს მომაჩი. მოდი აი ქედან დავიწყოთ პირველი კითხვა იქნება ჩემი. ნუგზარ, ამ პერიოდში, როცა სამყაროში პანდემია, ასე ცუდი მდგომარეობა, რას უნდა ნიშნავდეს შენი აზრით ხალხისთვის, მაყურებლისთვის თქვენი ჩასვლა? ეს არის უთუოდ მონატრება პირველ რიგში. ჯერ ეს ჩასვლა საერთოდ ხო რთულია. ო და მერე კიდე ამდენი ხანი პაუზა იყო. თითქმის 2 წლიანი და რა თქმა უნდა ეს დაცვით ყველაფერი იმით, რა ქვია, რეგულაციები დაცვით. მაინც მოვლენ შეზღუდული რაოდენობით, მაგრამ საკმაოდ ბევრი ხალხი მოვა.
ეგ დისკომფორტს არ გექმნის, აი როგორც სცენაზე მდგომი ადამიანისთვის, არ არის დისკომ რო უყურებ და რო იცი რომ უნდა იყოს გადაჭედილი ეს დარბაზი და სამწუხაროდ 400 კაციან დარბაზში 200 სტუმარია მხოლოდ. თუ ეგუები ფსიქოლოგიურად. საერთოდ რა არის, იცი, გააჩნია ახლა დარბაზ ადგილს ხო? არის ესეთი დარბაზები 300 კაციან და სულ და ყოველთვის გადაჭედილი იყო, მაგრამ არის 1000 კაციანი და იმის შევსება ხერხდებოდა, მაგრამ ახლა დროს გაჭერდა იმის გამო, რომ თანხები არ იყო და მერე პანდემიამ სულ გააჭერა ყველაფერი. მაგრამ ჩვენი გამოცდილებით ვიცი, რომ სენაკში არა, პირველი კონცერტი ხობში ჰქონდა ზაფხულში, ავტორ შემსრულებელთან და ხობში გადაიჭედა და მერე იმას ბაღებში მქონდა, სკვერებში და იქ ისედაც ვინ ჩაივლის ყველა გისმენს. იქ ზედმეტად მკაცრი რეგულაციების დაცვით იყო გასაგებია. ანუ დისკომფორტი არა გაქვს როგორც ასეთი თქვა სცენაზე მდგომ ადამიანს, რომ აი რა ცოტა ხალხია. არა, ვიცით მიზანს და იმიტომ ხო ერთი სკამი წარიელი უნდა იყოს. ხო. თუმცა მოდი ვთქვათ, რომ ეს სპენელს უფრო აკლდება, ძალიან პირდაპირ ვიტყვი ამ ყველაფერს, იმიტომ რომ მე მოგვეხმარები გადაიღებ. კი, და ამას ნახავ საზოგადოება, რა თქმა უნდა, ჩვენ ტელევიზია ექსკლუზიურად ამ ყველაფერს წარმოგიდგენთ როგორც ყოველთვის. კარგი. ნუგზარ, იცი რა მიდაკითხო? იყო პერიოდი მე გადაცემის დასწყისში ვახსენე, თუ არ ვცდები, ეს იყო 2007 წელს, როცა მე მქონდა შენთან და სცენაზე დგომის ბედნიერება და მაყურებელს ვეტყვი, რომ ეს იყო რაღაც საქონლო მქონდა ღონისძიება ჩაატარა ტელეიმედმა, პირდაპირ ეთერში გადაიცემოდა ეს ღონისძიება, ახლა მაყურებელი ნახავს ამ კადრებს, ძალიან თავხედი ვარ, იცით და მე შევასრულე ნუგზართან ერთად თუკი გესიზმრები, ეს ჰიტთა შორის, ჰიტებს შორის ჰიტის შესრულების უფლება. შახი შახი რა. ხო, ნუ არ ვიცი, რაღაცა იყო ეს ჩემთვის, ძალიან ისეთი მოვლენა და რეპეტიციობდი რამდენს თქვენ არიცით. Ну, მე და მომღერალი ისე ვართ, როგორც მაგალითად მე და სპილო. ხო, მაგრამ იმდენად ემოციური იყო ეს ყველაფერი, რომ მე რაღაც პატარა კონკურსი ვიტარდებოდა, გაგახსენე და პირველი ადგილი დაიკავა ჩვენმა დუეტმა. ჟურნალისტები და პოპულარული მომღერლები. აი ესეთი პროექტი იყო, თეონო ფილარმონიშვილს ძალიან დიდი მოკითხვა ჩემგან. და მაშინ მივხვდი, რას ნიშნავს იმღერო ის, რაც ბავშვობიდან გიყვარზა მოგწონს, იმიტომ რომ ეს თუკი გესიზმრები მე კი არა, არ ვიცი რო გააჩერო ხა ქუჩაში ვიღაცა, აქ კი არა, ნუგზარ მოსკოვში, ა თუკი გესი, თუკი სეცა. იყო ეს პროექტი, გახსოვს ეს პროექტი? კი, როგორ არა, მახსოვს და მერე ვიდეო ტელევიზიითაც გავიდა. კი, ჩანაწერი გავიდა. ანუ სცენაზე რო ვიდექით ის ხო მახსოვს და მერე ეკრანზე როგორ იყო ისიც მახსოვს. კი, და რა რთული ყოფილა თურმე სცენაზე სიმღერის შესრულება ჩემი სანა დილეტანტი ადამიანებისთვის და მე მაყურებელს მინდა შენის ნებართვით ახლა წარმოუდგინო აი ეს ვიდეო. უყურეთ. Thank you.
ხო, ნუ აი ესეთი არაპროფესიონალური მიდგომა მქონდა მე ამ საკითხზე და ერთგან მიკროფონის მიტანა დამოიწყდა ახლოს პირთან და დამეხმარა ნუგზარი, რა თქმა უნდა. აი ესეთი პროექტები ტარდებოდა უამრავი. კეთდებოდა უამრავი ღონისძიება, ნუ გასაგებია ხა პანდემია. პანდემიამდეც კეთდებოდა. დაგვეკეტა ესა დიდი საკონცერტო დარბაზი. ისე გაძვირდა საკონცერტო დარბაზი, რომ ერთმა თანამშრომელმა მითხრა, რომ არენდა იმდენი ღირს, ანუ ქირა, რომ სულ არაფერი ჩაატარო, 20 ლარი ღირს ერთი სკამი. კი ბატონო. ანუ სკამები რო იყიდო და არაფერი ჩაატარო. 100. სამწუხაროდ 100 ეს ყველაფერი. სხვათანხა კიდე რაღაცნაირად რთულია და ბევრი ბევრი კონცერტი ტარდებოდა მაშინ, იმიტომ რომ 3000 თუ 5000 ღირდა ხოლმე. ახლა გინდა 50000 რომ ჩატარდეს. რო ჩაატარო. ნორმალური რისკი არა განდიოს, ნორმალური. ანუ კომერციული მხარე ნელა დაიკარგა. რა მოხდა, რატო? არ სადვეძებოთ მიზეზე. არა, იქ ისეთი ის ააგეს სამუშაო გეგმა, ასე ვთქვათ. მენეჯმენტი? ხო, მეიბლი მენეჯმენტი რო როგორ არის ახლა ესა, ვინც ჩამოდის უცხოეთი და მაზე ყიდიან უფრო თამამა ძვირბილეთებს. ხო, გამოვძით კიდეც. ხო და ისეთი მომენტი იყო, რომ მე როგორც ხვდები, აწყობილი იყო ეს ღონისძიებები მხოლოდ აი ისეთ ჯაზის მოყვარულებზე, ასე ვთქვათ. ხო. მე არ გულისხმობ ახლა იქ შეკვეთილში უფრო გრანდიოზია, ალტონ ჯონიც კი ჩამოვიდა, ხო? კრისტინა აგილერა და ჩამოვიდა ეს ალტონ ჯონ, მე არ მახსოვს, მე ხო გადაიდო რაღაცა მომენტში, ჩამოვიდა. გადაიდო, მარე ჩამოვიდა. ჩამოვიდა, ხო? ასე მახსოვს, მე არ მინახავს, არ შევხვდი. კრისტინა შევხვდი პირობი. კაი გოგო ყოფილა ჩვენი კრისტინა, აგილერას ხალი ის, მე ვიყავი მაგასთან ჩამ კონცერტზე და კულისებშიც გავიცანი. შენი ერთ გოგო მინდა გითხრა, ნუ ისიც იყო ჩამოსული გიჟები, აი როკის გიჟები, აი არ ვიცი, ესენი ვიყო. ხო და ეს საკონცერტო დარბაზი, აი ესე აღმოჩნდა, ვთქვათ. არა ხელმისაწვდომი, ყველაზე კარგი ვარსკვლავებიც კი რაღაცნაირად ერიდებოდნენ. კარგი რა ახლა ვარსკვლავი, ვარსკვლავი არასწორი ტერმინი ვეხმარე, მაგრამ ქართველები რატომღაც უკვე ვერიდებოდით მან. ჩემი საიუბილეო კონცერტი ივენთ ხოლში ჩავატარე, მახსოვს. კი ბატონო. იმიტომ რომ ძალიან რთულია. ხარჯი. მოიზიდო ეს თანხები. ხარჯი, კი ბატონო. მე მიუხედავად იმისა, რომ შენ მენეჯერიც ყავს ხოლმე ყოველთვის კონცერტებისა, დიდის მომით მოვიკითხავ პატივისცემით ბატონ სოსოს და აბზენტეზე მაქლაბარაკი ყოველთვის გვერდში დგას, ყოველთვის იცის რა უნდა გაკეთოს, მაგრამ სამწუხაროდ თად ასეც არ არის, როგორც მაყურებელს შეიძლება ეგონოს. შემოქმედებით საღამო ახსენე. იმ დღის შემდეგ გავიდა თუ არ ვცდები 4 წელი თუ 3. 4 წელი გავიდა, როცა ჩატარდა. იმის შემდეგ გაკეთდა შენი შემოქმედებითი საღამოები ტურნეს ფორმატში, ქვეყნის მასშტაბით, წერანდაც ახსენე, ხობი ახსენე, ხო, რამდენიმე ისეთი ქალაქი, რაიონული ცენტრი. მაყურებელს რა სატყვა, მონატრებული ამ ყველაფერს, ნუგზარ თუ დაიღალა, აღარ უნდა ეს მუსიკა და მარტო პოლიტიკა აინტერესებ და მარტო ნაცები და ქოცები. ნუ ახლა რა, რა ჩვენი ბრალია და პოლიტიკა, მაგრამ შენ პოლიტიკამ წალეკა მთელი ეკრანი, რა თქმა უნდა. ძალიან ისე, მაგრამ არის რაღაც შოუები, სადაც მაგალითად ხშირად მეძახია. კი. რაღაცას გავიცინებთ ერთად და ერთ სიმღერას მომღერებ ხოლმე და ეგეც ამ დროს ძალიან კარგია, ხო? პატაგულიაშვილი ჩვენი ძმა. პატა ისა, ნიკა არაბიძე, სადაც ვიყავი. ერთად წაეწყო გიორგი გაბონია. ხო, ერთად წაეწყო რაღაცაირად ჟორჟოლიანთან ვიყავი ნოესთან. კი ბატონო, იუმორისტულ შოუებში. ხო, იუმორის ძირითადად მადმეძახი. აბა მუსიკალური შოუები რაკეთდება ახლა, გამახსენეთ ვინმე მარი და მე ისე მე. აი ეს არის მელო, გამოიცან მელომანი. მანი. აა, იმედზე რომ არის. მაგრამ მე იქ არ მივდივარ, იმიტომ რომ გამოგიტყდები და გვარები მაფიცხდება. იცი, მაგრამ არ გეგი ესეთი საქმეა, რომ უნდა დაასწრო ვიღაცას და თქვა ვინმღერის. ხო, ნუ ეხა ეს გასაგებია. გუშინ ესე იგი თავი მოვიკალე, სანამ არ გავიხსენე ერთ-ერთი ფილმი, არ მინდა ეხა რო ვთქვა, თორე მე რეიტყვია არა ქრისტიანიო. კაი, თქვი. ძლივს გავიხსენე რუდოლფ შტაინერის სახელი. რაში რაღაცა მაგალითად იყო. აა, ზეზე თუ ადამიანი თუ ცხოვრობ ზეზე. ზეზე ადამიანი. ხო და იმას არა, საკითხი ასე კი არ ედგა. პლაზმურ იმაზეა ლაპარაკი, რომ პლაზმები არის დედამიწაზე ყველგან და ისინი
ანათებენ საღაცა და მთელი ამბებია რა, მეცნიერულ დაკვირვებანე და იქ თქვენს რომ შეიძლება მზეზე იყოს სიცოცხლეო თავისებურიო ამ სამეცნიერო დოკუმენტურ ფილმში. ვა, და გამახსენდა რომ რუდოლფ შტაინერს უწერია რომ არსებობს თვარის ადამიანი. ოღონდ ჩვენ ვერ ვხედავთ. აჰა. ხო, ნუ რავი, შეიძლება ვერ ხედავთ. უბრალოდ საქმე იმაშია რომ ვერ გაიხსენე მკაცის სახელი. ხო, საქმე იმაშია რომ მომღერლები ეხ ისე მავიწყდება რომ აი ვიცი, აი ვიცი ვიზეც ვლაპარაკობ. და უცებ უნდა თქვა იქ. კოვიდ გადატანილი ხარ ნუგზარ? არა, არა. კოვიდ გადაუტანელი. აცრილი თუ ხარ? არა, ეგ არ არის. აბა მკითხე. შენი ტელეფონი მაგალითად 599 76 76. ნებისმიერი ადამიანის ციფრები არ მავიწყდება. საოცარი, აი ნუ მრავალმხრიობის. მრავალმხრიობის რომ ამბობ ეს არის. და გაუკვირდათ იმათ. რა როგორ გავიწყდება თუ რავი მავიწყდება, მე შევამოწმე რომ ჩემტოლა ხალხ სახელი და გვარები ავიწყდება. მაგრამ რაღაცა გახსოვს უფრო გამძაფრებული. მე რო დავბერდები ალბათ რატომ მოვედი ამ ქვეყანას ის დავავიწყდე. კაი, ეგ არ დაგავიწყდება. მე ეგუები, გაიგე რომ როცა იცი რომ არიცი ვინ ხარ, რა შვებოდე ისა, იოლია წასვლა პლანეტიდან. როგორ ჩვენ დიდი ვახო ამბობს, სკლეროზი კაი რამეა, ხო, ხანდახან. სუ ახალ ახალ. რასაც გეტყვიანო ყველაფერი ახალია. ძერა და ახალია. ნუგზარ, მე ვახსენე ის, რომ შენ მრავალმხრივი ნიჭის ადამიანი ხარ, გარდა იმისა, რომ მუსიკოსი და კომპოზიტორი ხარ, იმას აღარ საუბრობ, უამრავი ჰიტის ავტორი, რომელიც სხვისი შესრულებით გადის დღეს და ხალხმა იცის, რომ თითქოს შეიძლება ისიც არის ავტორი, ამ დროს ნუგზარ ერგემლიძე ამ ბევრი ჰიტის ავტორი. აღარ დავასახელებ ახლა ამ მომღერლებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი. მე მინდა წარმოგიდგინოთ ეს ადამიანი, როგორც ჯერ დაიწყოთ აქედა მწერალი, იმიტომ რომ ჩემთვის წიგნი განსაკუთრებული მოვლენა გახდა, განსაკუთრებით ბოლო 20 წლის განმავლობაში, იმიტომ რომ წიგნის ფასი რატომღაც ალბათ სიბერეში უფრო ფასდებაო და მესნელა გადავდივარ იქ იტასახში და მივხვდი რა ძალა ქონია წიგნს. შენ ჟურნალისტი ხარ, ახლოს იყავი მაინც წერო. კი, ყოველთვის, ყოველთვის მიყვარდა დოკუმენტალისტობა, მე თვითონაც დოკუმენტალისტობა წერა და ხა კამერა ყოველთვის არ გაგდო, წერა ფურცელი და პასტა დღემდე მიყვარს. მე რატო დავიწყე ახლა ეს ყველაფერი? ნუგზარ ერგემლიძე, ბევრი წლის წინ მაჩუკა თავისი დაწერილი რომანი და რა ვიცი, თუ დაიჯერებს და თუ დამიჯერებს, მე მგონი თვითონაც არ ჯერა რო ეუბნები, დავჯექი საღამოს 9 საათზე და შუაღამისას მოვრჩი მთლიანი წიგნის წაკითხვას. რა ხდებოდა ახლა ამ წიგნში? ფანტასტიკა, ნუ ეს რეალური მოვლენები არ არის, რა თქმა უნდა, შეიძლება რეალურიც არის, ხო? არა, რეალური არ არის, სამწუხაროდ. წიგნს ქვია უკან საბჭოთა კავშირში. ოღონდ ლათინური იმით. ბიტლსების სიმღერის სათაურია Back in the USSR. კი, ან ვინც არიცით, ბიტლსების ასეთი სიმღერა Back in the USSR და ნუგზარის წიგნს ქვია ასე. ვიცი, აღარ არის გაკეთებაში, ხო, ეგ წიგნი? არა, რაღა დროს ეგ წიგნი? 700 წელი გამოვიდა სულ. უი, რა ბედნიერება, რომ ერთი წელი მე მაქვს. კონცერტს ვატარებდით აი ზუსტად ბედასოს. ხო. რომ მივიდოდი დისკს და წიგნს ჩუქნიდი, ის გვაფინანსებდა. აა, ხო, ნუ ეს არ ვიცოდი. ისე რამდენიმე მკითხველი მყავს, რომელთაც ვაჩუქე და იმათ სხვა სათხოვეს და მე ვარ ეგეთი, იმიტომ რომ მაგისკენ მივდივარ ზუსტად. იმდენად დამაინტერესა ხა ფანტასტიკა, ჩემი საყვარელი ჟანრია ბავშვობი და გამიტანც ამ წიგნს, მოკლედ შუაღამისას მოურჩი საღამოს დაწყებული წიგნი. შემიძლია ზეპირად ჩაგაბარო მომღერალს და ადეთით და მიხვდები როგორ გაგრძელდება რამდენიმე წიგნი და კასეტი. ის თქმა მინდა მერე კიდე მეორე წიგნი, მერე კიდე მესამე წიგნი, მერე კიდე მეოთხე წიგნი და ავედით ეს მეოთხე. ეს მეოთხე, რომელიც აგერ ჯერჯერობით მაყურებელი ვერ ხედავს და გაცემის ბოლოს ნახავს. ნუგზარ, წერა
აი წერას თუ აკავ ხარატანილი სხვა თემაა რა. წერა აბსოლუტურად სხვა არის მოთხრობის და აბსოლუტურად სხვა არის მუსიკის. აი ერთი პლანეტა და მეორე. რა მოვლენა, რატო მოგინდა, რატო რა არის ეს, რას ამბობ ამ რომ წერ? ის თქმა გინდა, რა სტოვებ? მუსიკით გავიგეთ, რა სასტოვებ? აი წერით? რაღაცა წაიკითხე ხო, რაღაცა ხო გაგაინტერესებს. კი. მე ვფიქრობ, რომ ადამიანს აქვს რაღაცა ისეთი სურვილები, წარმოსახული ამბები, რომ ასე რომ მოხდებოდეს, რა კარგი იქნებოდა, ან რა, ან ეხ, ნატრა რაღაცები და მე საერთაშორის ეგ ფანტასტიკა ყოველთვის მიყვარდა, თუმცა ჩემი პირველი რომანი მთლად ფანტასტიკა არ არის, მარტო არის წარსულში გადასვლა, აი ფანტასტიკა. აი ბექინგს, თორე ურთიერთობები იქ ნამდვილია, ხო გახსოვს? კი ბატონ. ოღონ აი წარსულში გადასვლის დროს მე რომ მქონოდა ვთქვათ გაფუჭებული საბჭოთა ფული, რას ვიზამდი? ხო არა ეგეთი რაღაცა და ეს მე მართლა დამემართა, იმიტომ რომ მეგობარმა მაჩუკა ვოლგა შავი. ერე? მაგრამ ყველა მერსედესი დადიოდა ბაგ დროს. და მეორე მეგობარმა 3000 ტკიცინა 25 მანეთიანებ. ნარინჯის ფერი ფასატივისაც გახსოვს. როცა აღარავის არ ჭირდება და უცებ წარმოგიდგინე რომ რა კარგი იქნებოდა ახლა. შავი ვოლგა და ამდენი. ა ვოლგა და ამეთ მოხდა იქ. ხო და ესეთი მერე დამესიზრა სიზმარი, ამაზე ვფიქრობდი ასეთ თემებზე. სხვათაშორის საოცარი რამეებია, პოეტებს აქვთ ეს წინ გაჭრეთ, აი შენ მეომარი ბიჭი ხარ და ბიჭი იყავი მაშინ და სულ ფიქრობ იმაზე, რომ რა იცოდა მორმა ლებანიძემ, როცა ამბობდა უფლის ციხესთან სისხლისფერი ყაყაჩოს წვეთი, არა დაღვრილის, დასაღვრილის ალბათ მაცნე. და ზუსტად ქართლში მოხდა ეს ომი. ხო? და რამდენი ახალგაზრდა და ან გალაქტიონი. სულ ფიქრობდი, რამ დააწერინა ეს? აი რამზის სიზმარია, აი რევი ივერია, აი დროშა აშორდია, ჰაერების სიბერია და დგება 90-იანი წლები და უცებ გამინათ და გონება. რომ ეს არის 27 წელს აქ დაწერილი 1900. ორს მიუმატე 7 და გამოვიდა 9-იანი. და მან ნახა ეს ხილვა, აი რამზის სიზმარია. რაღაცა ნახეო, აირევი ივერია, საქართველო აირევაო, აი დროშა, დროშები არ იყო ყველგან, აშორდია, აშორდია ზოგადი სახელია, მაგალითად გამსახურდია, ბერაბ კოსტავა, რა ვიცი რამდენი იყვნენ. კიაჯანტუია, ირაკლი წერეთელი, რა ვიცი ის გინდა. აირევი სიბერია, თან ეს პალინდრომია, უკუღმაც ისევე იკითხება როგორც წაღმა. ხო, ამანაც მომცა რაღაცები და გალაქტიონი გამოვიყვანე ერთად გმირად. ანუ მე რო შევხედროდი თქვათ გალაქტიონს და იქ ჩემი გმირი ჩადის ხშირად, გადადის წარსულში, ხვდება გალაქტიონს, სვამენ ერთად, ეს გაზეთებს აკითხებს რა ხდება მომავალში და ეს რაღაცა. იცი რა მინდა რომ გითხრა, მე ხა გავკადნიერდები და ვიტყვი ხა, ნუ იმ სამი წიგნის შემდეგ რაც მე ჩემ შტაბეჭილებში გავუშვი და ფურცელზე გადავიტანე, მივხვდი რომ ადამიანები ყოველთვის მწერლები ყოველ შემთხვევაში თავის რაღაც ნაწილს და პროცენტს დებენ იქ გმირებში. შენც ასე გაგაკეთებულ და ახლა მოყევი და დაადასტურე ეს ყველაფერი და დიდად დასამალი არც ის არის რომ მწერალი როცა გული წერს რაღაცნაირად უნდა რომ თავის გაიგო. ჩემი გმირი ამ რომანში იყო ირაკლი ჩიქოვანი 39 წლის 40-მე 40 წელში გამდგარი ადამიანი, რომელიც იყო კარგად გძლობდა თავს საბჭოთა წყობის დროს, ესეთები უამრავი ოჯახი იყო, ინტელიგენტი იყო, ის არისო ის რა ქვია ხელოვანი რაღაც საინჟინრო ინტელიგენციიდან იყო და კარგად მღეროდა, ძალიან ბევრი ქართველი იყო ესე კაი ექიმები, აი ფიზიკოსები რომ ღეროდნენ, ხატავდნენ, რა ვიცი და აი ესეთი გმირი გამოვიყვანე, რომელიც ხვდება წარსულში. და როგორ ხვდება, ბოდიში უნდა გითხრათ, ხვდება ცირკის, კიბეების,
მე რამდენი საფეხურიდან ადი ეხა თქვენც არ ახვიდეთ და არც ადოთ რამე მაგრამ ცირკის კიბების პატარა კიბე იყო იქ კი მეცხრეს მეორე მხარეს გვერდი და კიდე ერთი დროში მოგზაურობის ადგილი აქვს იყო ერთი ასეთი რესტორანი არ ვიცი ახლა არის თუ არ რუსთავის გამზირზე მარკო პოლო იყო ასეთი რესტორანი და ის სხვა რომანი ის ხო მაგას ვა მეორე რომანის ხამბავში ხდება ის ყველაფერი და იქაც კი გადასაან დროში მოგზაურობის რაღაც შავი ხვრელი აქვს გამოყვანილი მარკო პოლოს მარკო პოლოში ოქროს თევზია. ოქროს თევზი რომელიც გისურვებს რაღაცა ხო? ხო, იქ მომა წარსულში გადაიხა. წარსულში არ გადადიხა, სურვილებს გისურვებს. აი, მაგი სხვათა შორის საინტერესო მომენტია. რატო? ლელა დინდობა რო არის ჟურნალისტი. კი, ჩვენი მეგობარი კი. ის იღებდა ინტერვიუს. ხო და რომ მივედით ჩვენ, აი, სოსო იყო აბზიანეძე ზუსტად მახსოვს და რომ მივედით რაღაც დამისხეს და სადღეგრძელოს თქვა მომინდა ახლა ისე არ დავლებდი და გავხედე რომ უკან არის აკვარიუმი. კი ბატონო. აკვარიუმს სურავს ოქროს თევზი და თქვი ნეტა რასაც ახლა ვისურვებ თამან აგვესრულოს მეთქე და უცებ დამკრა რომ ეს კარგი სიუჟეტი იქნება და შვენიერი ინსპირაცია იყო სხვა შორს გახსენებას მოვიკითხავთ ლენინუას ლენინუარი ჩვენი კოლეგა ჟურნალისტი ჩემი მეგობარი ქონდა ბედნიერება შენც იგი და კიმ სენზე მეგას დაჯილდობა უჯელ წაგვეყვანა ახლა ამერიკაში ამერიკაში ახლა და დიდი სიყვარულით მოგიკითხავთ აქედან ჩემოვლე და სხვა შორის ბიჭების მასპინძელი იქნება ამ ახალ წლებს ჩვენი კვაშალის და კობეშასი იქ იმაში რა ქვია ამერიკაში და დიდი სიყვარულით მოგიტყვები სიტყვა მოიტანა თვალს მოადგა ცრემლი იქნებ მერი მოაგონდა შორეული მერი იქნებ ბინდი ლაჟვარდებში ქრიავის ფერმთების იქნებ გედი სიკვდილის წინ ხარხარით რომ ღერის იქნებ გზები ბეთანიის იქნებ სარკე რიწის, იქნებ სულაც ქუთაისი, მისი ქუთაისი, აირია პოეტური სურვილების ფერი. საქართველო დამიხატე, საქართველო ჩემო. აი ესეთი კარგი მომხოვრ, ანუ რას მოუყარი ახლა თავი მეიცი, აი შენი როგორც მწერლის ფენომენი. მაგის გარდა მოთხრობები მაქვს. ეგ კიდე ცალკეთაა, უბრალოდ მწერლის ფენომენი. ხატვარი უნდა ვახსენო აუცილებლად. ლექსები შედის მაგაში? მწერლობაში არა, ის პოეზია. ეს პროზა. ხო და ჯერ ხატვარი, ესე იგი, ნუგზარს ნახა, გამოფენა გაგიკეთებია, მე არ ვიცი, გაგიკეთებია, ხო? როდის არ მახსოვს, აბა მე გამახსენე. 1986 წლიდან მოყოლებული. ხო. იმ დღეს თვლიდი, 8 გამოფენა მაგ პერსონალურად. ბოლოსოდის გააკეთე პერსონალურად. არა პერსონალური, ძალიან ბევრი. საერთოდ. ბოლოსოდის გააკეთე. გაიხსენიებ. ბოლოს ხატვრის სახლში. 3 წლის წინ ცისანასთან იქ არა მხატვრის ცისანა აღარ იყო უკვე ა უკვე აღარ იყო გურამი გასაგები ხო მოკლედ ამ რისკიან მივდივარ მხატვარი წერალთა კავშირში მქონდა მან თქონდა ისა ეროვნული პარლამენტის ბიბლიოთეკაში ხონდა კი აი მან ვიყავი მე კი ბატონო ვიყავი კი მან ვიყავი და მეორე ბათუმში ქუთაისში კი ბატონო იცი რის კითხვა მინდა ბათუმშიც ვიყავი ხო მართლა რის კითხვა მე იცი მხატრობა გასაგებია როგორც ხატვარი როგორც ხელოვანი უდგები სხვანაირად მაგრამ რამდენად კომერციულია დღეს მხატრობა შენი გადმოსახედიდან ეს უფრო მაინტერესებს რატომაც არა ეხა ვინც ცნობილი მხატვარია პიდულობენ მის ნახატებს. მეც იმედი მაქვს, როდესმე მაღიარებენ, მაგრამ ახლობლები ხავს ისეთი ოჯახები. დაილოცა ისინი და მადლობა წეულები, ვინც ხო რაღაცნაირად მეხმარება და მე ჩუქნი ხოლმე ნახატებს. ესე პირდაპირ რამდენჯერმე კი მაქვს გაგედული, კი, მაგრამ იშვიათია უფრო. სხვა შორის მე მინდა პირველი პრეცედენტი გავიხსენო ძირფასტელ მაყურებლო არის. ესე ყველაზე კაი ბიზნესია. ვიცი და ეხლა ამ სცენაზე გამოსვლა უნდა არაფერი. ხარ სახში შეიძლება საღებავებში იჯდე. მოთხოვნული ხატავ. თავია გაყიდო. ახლა მინდა ერთი ფაქტი გაგახსენო თუ გაიხსენე. მართალია მცდელობა უშედეგოდ ამთავრდა, მაგრამ როგორც ფაქტი ეს დაფიქსირდა პირველად. ეს იყო ძალიან ბევრი წლის წინ. როცა საერთოდ ინტერნეტი ჯერ ის როგორ იყო, ეცე მობობღავდა რა, იქ რაღაცა იგი აბრეშუმის წეასავდნენ. და მაშინ ტელეკომპანია ვარსკვლავები იყო ინტერნეტ საიტი პირველად გაკეთდა და რაღაც უცნაური სახელი ერქვა stars virtualave net domainიც კი არ ქონა რა თუ ეს ჯე დომეინ და ნუგზარ შევთავაზეთ ესეთი რაღაც მისი რამდენიმე ნახატის სურათები ავიღეთ და დავდეთ დაახლოებით 15 ნახატი იყო 16 8 ხო 16 ნახატი იყო და განვათავსეთ ინტერნეტში
და ამინ ეს იყო, არ ვიცი, ალბათ მიშა ახალი მოსული იყო, როგორ ვაზროვნებ წარმოგიდგენია, მიშა ახალი მოსული. რაღაც ალბათ 2004 წელი. ეპოქებს ხო? ხო, აი ესეთ თემა, რა შევარნაძის იქი და აქ. და გავაკეთეთ ნუგზარ ერგემლიძის ვირტუალური გამოფენა. ნუგზარი მასში რა თქმა უნდა იმას ვერ ამოწმებ და რა კომენტარები მოგდიოდა, რას წერდა ხალხი, მირკი არსებობდა ხალხო ასეთი, ხა დღეს რო მესენჯერები და WhatsApp-ები და რაღაცები გვაქვს, იყო ასეთი მირკი, პირველი საჯარო ჩატი, სადაც ადამიანები ერთმანეთს წერდნენ. აი მირკში ქონდა ჩვენი არხი, stars ასე ერქვა და იქ წერდნენ, როგორ მოსწონდათ ნუგზარის ეს ნახატები, საზღვარგარეთ ქართველები მაშინ ცოტანი იყვნენ, მაგრამ იყვნენ ისეთი ადამიანები, ვინც ათვალიერებდა ამ ჩვენ საიტს და ღებულობდა ინფორმაციას ამ ჩვენი საიტიდან. ეს პირველი პრეცედენტი რომ დაფიქსირდა, რომ მხატვრის და გამოგიტყვები ნუგზარ და მაშინ როგორც მხატვარს, ისე შეიძლება ბევრი არ გიცნობდა 2004 წლებში, არა, ნუ იცოდნენ, მაგრამ ესე მასიურად არა იციან ადამიანები, არის კომპოზიტორი, მომღერალი და უცებ ნუგზარ ერგემლიძის 16 ძალიან საინტერესო ნამუშევარი, რომელიც დევს ინტერნეტში და ეს იყო პირველი ვირტუალური გამოფენა, რომელიც მაშინ გავაკეთე. გაყიდვაც მოვინდომეთ, მაგრამ არ გამოგივიდა. მაშინ არც გადარიცხვა იყო, არც გადმორიცხვა და ნუ დარჩა როგორც პირველი გამოფენა. ნელია, მაინც კარგია რომ ნახა ხალხი. კი, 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 ნუ მირკში მოგდიოდა კარგი. ფანტაშურის ყველა ნახაც, აი ახალ რაღაცას რო დავხატავ, აი თუ ვინმე იყიდის გავატანდა, რო დავკიდებ კედელზე, იმის ფერა ვერ ველევი. აღარსნი. აი ნებისმიერი მხატვრის ასე ვთქვათ მინუსი ბჭალებში, იმიტომ რომ შემოქმედ ადამიანს ცოტა უჭირს ხოლმე თავისი. მაგრამ ეხა არ მინდა გავიხსენო ფიროსმანი. ხო, ეს ფიროსმანი როდის დაგწერე? მხატვარი და მარგალიტა, ჯერ მარგარიტა. ჯერ ერთი მასტერი მარგარიტა, ოსტატი და მარგარიტა ხო იყო? ინსპირაცია იქიდან აიღე. ნიკალასაც უყარდა მარგალიტა, ხო? და 25 აპრილს დიდი მიწისძვრა იყო თბილისში, საკმაოდ დიდი, იმდენად რომ 1991 წელს ხორობდით და კედელი ისე გადაიხარა, რომ რავი 25 აპრილი იყო და გონი მერცხალით შემოფრინდა რა სახლში. ძალიან საშიში მდგომარეობა შეგვექმნა სხვათა შორის. ეს იმას ამბობ, რაჭა და საჩხერე რო დაინგრა იმ პერიოდში. არა, არა, 2002-ში. ა იმის მერე. ო, დიდი მიწისძვრა იყო. იყო, იყო. ხო და რა მინდა რო გითხრა და ამ დროს გავიარე რა აი კალაქში მანქანე და ხედავ რომ ეს ფიროსმანის ქუჩა საერთოდ აი ესე განმოწოლილი ჯოხები ხალხი ქუჩაში და უცებ დამარტყა თავში რომ აქ ხო ბზარი გაჩნდებოდა აუცილებლად და დროის ბზარი აღწერილია ეს სხვა დროს. კი ბატონო, თან იქ ფიროსმანის მუზეუმია სადაც ამბობთ ფანტასტიკაში და აღმოჩნდება რომ დავალაგე გეგმა ასეთი რომ ახალგაზრდა ბიჭი მიდის გოგონასთან, რომელიც ხოვრობს ფიროსმანის ქუჩაზე, ამ დროს მოხდება მიწისძვრა. ეს არის მხატვარი, მაგრამ აღარ ხატავს, იმიტომ რომ ბიზნესშია და ჯიბეში აქვს ნიმუშად წამოღებული ორი ნიკოლოზის ოქრო. ორი თუმნიანი ნიკოლოზის თავით. ხო და მოკლედ მოხდება ეს დროის ბზარი და ყველა გავარდება გარეთ, შუქი ჩაქრება და ეს ამ შუქს გაყვება დაინტერესებს და ხედავს ვიღაცა კაცია, ნახატებს იცნობს, ნიკალას ნახატებია და უღვირის ეს რა ქვია მამასახლისი თუ სახლის მეპატრონე რომ გაეთმე, რამდენი ხანი არ უნდა გადაიხადო. ეს ეს ნაცომია თან. კი ვერ ხვდება ფხიზელია, უბრალოდ ცხაჩია, ეს მომარეობაში აი ძალიანებულია ძალიან და აიღებს და გადაუგდებს ამ ორ ოქროს. თავი დაანებეთ მაკაცო, იეჭვებს რომ ეს ნიკალა. გადაუგდებს და ისინი გასიჯავე კბილით, რა თქმა უნდა, როგორც იცოდნენ და არგი, კარგი იყოსო და წავლენ. რო წავლენ, ნიკალამ დაინახა რომ ვიღაცა მუშველა ამ ბზარიდან და ანგელოზი გონია. და მე რითი უნდა გადაგიხადოთ და მოკიდებს გოგონა ბურთით. აჩუკა, აჩუკებს. ეს სამოიღებს კანკალით. გამოვა, ჩადებს თავის მერსედესში და წავა სახლში. Ну, დაიძინებს და დილით ესმის ტელევიზიით, რომ ამდენი სახლი დაინგრა, ესე ისე, მაგრამ ვიღაც ნაძირლებმა, ბოროტმოქმედებმა იხელთეს და ხელოვნების მუზეუმიდან მოიპარეს გოგონა ბურთით. ეს რაღაცნაირად გაოგნებულია რა გოგონა ბურთით. და ესე გონია რომ ეს ყველაფერი სიზმარი იყო. ჩავა გააღებს მერსედესს და აგერ არის ეს ნახატი.
ეხა შენ მოკავიმფერ არც ეს წიგნი არ იყიდება არ საათ? არა, ეგეც გათავდა. ერთი 10 წალი მაქვს. გავათამაშოთ ერთი წალი ვინმესთვისაც შეგემეტება. გაიარო სიუჟეტებზე მალაპარაკე. ხო, არა, იცი რა არის, მე მინდა რომ აყურებელი დაინტერესდეს, წიგნით მინდა დაინტერესდეს. იმ თუ ნუგზარის წიგს ვერ შევით, სხვა წიგნი წადით და სხვა იყიდეთ. დავაბეჭდინებ დაინტერესებს. გვიზავთ მაგრამ ოღონდ თქვენ წაიკითხეთ. სიდიზე მაქვს ყველა. არა, უნდა წაიკი, აი თვალი, ხელი, ფურცელი, სუნი, ანუ ეს სხვადასხვა შეგეძლია ელექტრონულად დადო ჩემი. როგორ არ შემიძლია? შემიძლია. აა, всё, შევთანხმდით აქვე ეთესში. მე მოგეტან მაგრამ მე მაქვს ელექტრონულ ვერსიას ვაძლევ ხოლმე უცხოეთში მისაც ვერ ვაძლევ ჩემ წიგს იმას შესაბამისად ელექტრონულ ვერსიას ვაძლევ ხოლმე უფასოა მაგრამ იყოს უფასო სამაგეროდ კითხველი ყავს და დაფასებია იყოს უფასო არ მინდა მაგათ ძალიან კარგი შევთანხმდით აი ნუგზარის ეს რომანი რომელ რომანზე ელაპარაკე ო ახალი თუ რა არა რომელს მეუბნები რომელსა გაქვს გაქვს ყველა რომელს ყველა მაქვს ელექტრონული ვერსია 4 ვერსია მაშინ ბექივეოსასათი დავიწყოთ ხო და პირველი გაუშვათ ეგ. კი ბატონო. ცირფას ტელემოყრებოთ თქვენთვის ნუგზარ ერგემლიძე კი არ მღერის ქჩუქნით. ამ ელექტრონულ ვერსიაში. ეხლა და მე სარგებლობ და ეს მომიდხო რა არის ერთი მანახე? ტელევიზიას ჩუქნი ჩემს ერთ რომანს მოამინე და სამი მოთხრობა. ეს სამი მოთხრობა არის ფანტასტიკაც. მაგრამ არის დამაფიქრებელიც. აჰა. მაგალითად მაქვს პოლიტიკური მოთხრობა 10000 ხმიანი სასიძო 10000 ხმიანი რომელიც არ ჩემოქიდან არის გურიაში ერთი მომეცნიერო კაცი იფიქრებს და ამბობს რომ თანამედროვე საარჩევნო სისტემა არის უსამართლობა და რატომ იმიტომ რომ აგერ პროფესორი კაცი ცხოვრობს მაცოფელში და აგერ ვიღაცა უსაქმოს ორივეს თითო ხმა აქვს და უნდა იქნას შემოღებული ცენზიანი არჩევნები ზოგს შენ მაგალითად 100 ხმა გაქვს მე შეიძლება 80 ან 120 ხო? კი ბატონო. ხო და ამას მიწერს გაერთიანებულ ერებში ჩამოვლენ იქედან მოკლე და დანერგავე. და მისი შვილთაშვილი აღმოჩნდება 10000 ხმიანი სასიძო. მოამინე. სასიძო რატოა, იცი, უკვე ეძებენ ამ ლერ ბიჭებს. სასიძო. იმიტომ რომ სამი ქალიშვილი თუ ყავს და 30000 ხმა გაქვს. ესე იგი? უკვე შენ დიდი კაცი ხარ. სიმამრი. რაღაცა აქედან შეიძლება გამოვიყვანო ჩვენ ძირფასო ცენტრალურ საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეობა და მოხელონო იქნება რაღაცა იდეაში ჩაგიჯდეთ. მაგრამ ვაფრენთ ხოლმე რა. თუ რომ ვაიმე ჩემ თემა არ გააფრინა. ეგ არის მოამინე, აქაც არის სასწაული ესეთი. ეს ნახატი ვისემი ნახატია? აი ნახეთ ძირფასოელ მოყრობო, ეს არის ერთ-ერთი ნახატი. პაემანი ქვია და. აჰა. სვათაშორის აქვე უნდა ვთქვა აუცილებლად როგორ გამოიცა ეს წიგნი. როგორ? ნუგზარ კვაშალს ყავდა და ყავს ამერიკაში მეგობარი, ახალგაზრდა ქალბატონი, ნინო. ქალბატონი ნინო ბატიმ შეხოშვილი, ოტია ის ხო? აჰა. ნინო შეხოშვილი როა კი ვიცი, მაგრამ თუ წერია. კი, აი და დანიელ ვეკო, ხო. ესე იგი მისი ბიჭი არის, ეხა იქნება 8 წლის, ან 9 წლის. დანიელი და ორივე ერთად წაიკითხეს, ძალიან უყვარს ამბავს ლიტერატურა, გაიგე? და როდესაც ნუგზარმა მეთქვა, რომ უნდა გაგაცნო ქალბატონი, რომელიც მერე გვეპატიჟება იმაში, რა ქვია, მიუზიკლზე. მიუზიკლი არაჩვეულებრივი ყველამ იცით, ოპერის მოჩვენება. აჰა, ხო, ფანტომ ოფ ოპერა. ხო და სანამ წავიდოდით, პატარა ესა წავისაუზმე და მეო ქართონ წერლებს ვეხმარებიო. ალბათონო ნინო. ახლა საუბრობს და ყურები მწყვეტა და მე რო წაგაკითხოთ მეთქი ჩემი რომანი და კიო მომწერეო და ზურაკობა შევიდეს ლეპტოპით, ფლეშკაზე მქონდა, გაუგზავნა და წაიკითხა. ჩამოვედი ბათუმში და ისაო. არა, ჯერ დამაკავშირა თქო და რედაქტორს რაღაც ჩადი ბათუმში მე უნდა. შესანდელი თემა, ნახე პანდემიის პერიოდში. 2011-ა? 20. 21. არა, ეს მოხდა 19-ში და 20-ში გამოუშვი ძეგი. აჰა. და ნუგზარი მეუნება ორში უნდა ვიყოთ ბათუმში, რაღაცა გთხოვა, ნინო ჩეხოშვილმა გთხოვა და ჩავედი გაც. ბიბლიში მიმიყვანეს და დევს გიტარა, ვიფიქრე ალბათ რაღაცა ის ალეფურშედია და უნდა მიმღერო. მისი მეგობრები არიან.
ალაფურშეთი კი არა გახედეო და აი წიგნები დევს ჩემი. შენი და გავგეჟდი რა ეს სურათიც მასში. ანუ საჩუქრად იმ დონეზე გაიკეთო ისიც არის ცოდი რომ წიგნი უკვე წიგნები მაჩუქო. ხლიანა და დიდი მადლობა დინო ჩეხოშვილს, მის ბიჭს დანიელს, მის მეუღლეს და ყველა ყველას ვინც ეს მართლაც დასამახსოვრებელი საჩქარი ყოფილა. აი ახლა რომ აი ბესო მაპატე, აი რომ ამბობენ სასწაული არ არსებობსო, ეს ერთ-ერთი სასწაულია. რომელიც ადამიანები ვერ ხედავთ ხშირად, რომ ასეთი რამე. კი ბატონო. იშვიათად ხდება, ძირითადად მიაქვს წიგნი და თუ შეიძლება წაიკითხეთ ძალიან ბევრ რედაქტორს წაკითხვაც ეზარება, რომ შეგხედავენ ფიქრობ ამან დაო და დაწეროს. ასე შეიძლება იმათ კი არ ვახერებ, შეიძლება მეც ასეთი ვარ. ადამიანური თვისებაა ეგა. გონიათ რომ წერალს ბატის ფთა უნდა ქონდეს მაგრამ აუ კარგი ეთახა აი რა შემიძლია რო არ დავეთანხმო იმიტომ რომ მე გამოცდილი მაქვს ეს ყველაფერი და უკვე ნახე кай ხნისინ და მოდი რადგან ემიგრანტები ახსენე დიდი სიყვარულით მოეფერები ჩვენ ემიგრანტებს იმიტომ რომ ჩემი წიგნების გამოცემაში ყველას დიდი როლი ემიგრანტებს ყველაზე კი მთავარი როლი ქართულ ემიგრანტებს მიუძღვით და მადლობა მოდი ორივე სახელით ვიტყვი ამ მადლობას შენისნებართ ნუგზარ მადლობა იმისთვის რომ თქვენ კიდე აფასებთ აი ამას რასაც წინ ჩვენ დღეს სპეციალურად არ ვისაუბრებთ პოლიტიკაზე არ ვისაუბრებთ არც ნაცობაზე არც ქოსობაზე და მithmetes არ ვისაუბრებთ გირჩობაზე ჩვენ ვისაუბრებთ ხელოვნებაზე კულტურაზე ჩვენ ვისაუბრებთ ხატრობაზე ტექსტზე ლექსზე მუსიკაზე რაც ასე გვაკლია და მე დავდე ფორმულა ძალა ხო ამბობენ ერთობაშია ჩემი გამოსახედიდან ძალა კულტურაშია იმიტომ რომ ყველას ერთნაირად უყვარს, ნუ მეტნაკლები კალით ქართული კულტურა, მუსიკაც, ეს ნაცი გინდა იყოს, ქოცი გინდა იყოს, თუ ვინც გინდა იყოს, უყვარს. მოდი რა ვთქვა, მაგრამ სამწუხაროდ რატომღაც საბოლოო ჯამში დაუფასებელი მაინც ბოლო ადგილზე კულტურა რჩება ხოლმე. მაგრამ ჩვენ რა გადაგვჩენია ნუგზარ, შენი მუსიკა. მაგრამ ეხლა მადლობა უთხრა. რა, არ მადლობის თქმა უმადურობა იქნება, რო არა ვთქვა იმ ადამიანს მეთია წლუკიანზე. ამდენი თქვი კიდეც ერთ-ერთი მინისტრია ბოლო წლების განმავლობაში, ვისაც მადლობა გადაუხადე პირისპირ მაგ საქმისთვის. არა ვთქვა რომ ასე. მიუხედავად იმისა, რომ არასოდეს არც ერთ სამინისტროს, არც ერთ მინისტრს 22 წლიანი პროექტისთვის ხელიც კი არ წაუკრავს მეგას დაჯილდოებაზე მაგ საუბარი, ეს არაფერი. ბევრი 22 მინისტრს გამოვიცოთ კიდე. სხვა შორის მე არ მინდოდა გამეხსენებელ, მაგრამ ასია ნუგზარი არის მეგას მრავალგზის მფლობელი 22 მინისტრი იყო. არა 22 მეგა იყო თქო 22 წლის განმავლობაში ბევრი მინისტრი და კიდე ბევრს გამოვიცვლი თქო ამის თქმა მინდა, მაგრამ მეგა მაინც ყოველთვის იქნება. და ბევრი ყველა ნომინაციის მფლობელი, რაც კი მუსიკასთან ასოცირდება, არის ნუგზარი ამ პატარა ამაზი ჩვენი ჯილდოებით. ხო დავთავრდით ამით საუბარი, მეგაზე მითხარი ორი სიტყვა, რას წარმოადგენს შენთვის როგორც ხელოვანი ადამიანის ეს პროექტი და მე მედამითმე სიტყვა. ხო, მეგა არის ძალიან საჭირო რამ ხელოვანი ხალხისათვის. აქ პოეტებიც შედიან, ხო? კი ბატონო. ხო, აა მუსიკალური ესენი ქვემოდან დავიწყებ, მოკლედ. კომპოზიტორები, არანჟირების ოსტატები. ქვემოდან არის კომპოზიტორები? რა თავდაბალია? არა, შენ მაინც ვარსკვლავებს. ვარსკვლავებს. ვარსკვლავი კომპოზიტორი არ გაგიგია, კაცო? კი, როგორ არ გამიგია, მაგრამ ნუ ახლა ხო არის? კომპოზიტორი ადამიანი და მას არაჯილდოებენ, აჯილდოებენ მომღერალს. არა, ჩვენ ასე არ ვართ. კარგი, მაშინ კომპოზიტორებიდან დავიწყე. კომპოზიტორები, პოეტები, მომღერლები. და რაჟირების ოსტატები. რაჟირების ოსტატები და ალბათ მე ვიცი რომ შენ აჯილდოებ კიდევ ვინც აწყობს საღამოებს. ყოველთვის ორგანიზატორები. ორგანიზატორები. ვინც ემსახურება კულტურას. ჟურნალები და რა ვიცი, სტატიები და ტელეგადაცემაც გაქვს. კი ბატონო. მახსოვს დაჯილდოებული და ეს ძალიან საჭიროა. საჭირო რატოა? იმიტომ რომ ადამიანი, რომელსაც გარკვეული ღვაწლი აქვს თავის სფეროში და მანდამაინც რაღაცა კასტა ვერ ამჩნევს. მას გული ტკივა, გამიგეთ, ღიზიანდება. ხელს იქნევს. შეიძლება სხვანაირი ხდება, გამიგე, გაბოროტებულია და მე იმაზე გადმოანთხებს ხოლმე Facebook-ის სტატუსებად, სტატუსებად. ზოგია რომ შევამჩნიოთ, ვინც მუშაობს, ვინც რაღაცას აკეთებს, ხო აი ჩვენ ახალგაზრდა ნიკას მინდა მიულოცო მეოთხე ადგილი აიღო. გოში კაი. აა, ეს საბავშვო ევროვიზიაზე დი ძალიან მაგარი კარგი ბავშვი, რა საყვარელი ბავშვი. მეულოცო ზაზარაშვილს.
და მოდი იმ სომეხ გამარჯვებასაც მივლოცოთ რა იმ ბავშვს, იმიტომ რომ მართლა რაღაც ესეთი გოგონა იყო, რომ სომხეთსა 12 კულა მოგცა. კი, ჩვენ სხვა თუ არაფერი ხო და თვითონ ის გამარჯვებული გოგონა საკმაოდ ისეთ წარმოდგენობი იმით გამო. ზაზარაშვილმა მოიგო ნიჭიერი ამერიკაში. კი, ხო და სასაცილო ისაა, რომ 1000 დოლარის მეტი არ მიცეს კაცს. ცოტა გაცოტა გამეღიმე მაგას. მე 1000 მეგონა. ხო, 1000 მეც მეგონა რაღაც ნულებში იქნებოდა შეს. ნუ მაგრამ ეს მეორე თემაა. არავისაც მეულოცოთ ყველას. ჯერ ბავშვია და მთელი ცხოვრება წინ არის და ბევრი ესეთი გამარჯვებები ქონოთ. ნუგზარ, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო მაყურებლის სახელით და ჩვენ შევხვდებით, წინ დიდი ტურნე გვაქვს. იმედი მაქვს სადაც მე სვანეთში, იმაში რა ქვია, აჭარაში, ქართლში, იმერეთში, სამეგრელოში, ხუთ რეგიონში მივდივართ. კახეთში. კახეთში არ მივდივართ, მაგრამ წავალთ. წავალთ იქაც, იმიტომ რომ გადაივლის ეს ზამთარი. ზამთარიც გადაივლის, გაზაფხულიც ისე მოვა, იებიც ისე ვაყოვდება და ყველაფერი კარგად იქნება. ოღონდ რაღაცა პატარ-პატარა წესები დავიცოთ ხოლმე. გამინ. ხო. მოკლედ ზურფავს ტელემაყურებელო, ეს იყო ჩვენი ნუგზარ ერგემლიძე. მე რაღადამჩენი იმის გარდა რომ ტელეკომპანია ვარსკვლავები გპირდებათ, რა თქმა უნდა, ტრადიციულად მოგაწოდოთ ინფორმაციები თავის ვიზუალური გაფორმებით ყველა ღონისძებიდან, არა მხოლოდ ესეთი დაშტამპული კადრები სცენიდან, არამედ ის რაც ხდება ხოლმე ძალიან საინტერესო, აი ამ საინტერესო ადამიანებისგან კულისებში. იმიტომ რომ ეს ადამიანები გარდა კარგი მომღერლებისა, კარგი ადამიანებიც არიან. ნახვამდის, კარგად ზრუნდებოდეთ, მომავალ შეხვედრაზე.